წლის ყველაზე წარმატებული ქალბატონი თელავის აქტიურმა ქალებმა 8 მარტს ევროკავშირის ფილმების ფესტივალის დახურვის საზეიმო ცერემონიალზე გამოავლინეს. საზეიმო მიღება თელავის მედია კაფეში თელავის გენდერის მედია ცენტრის მხარდაჭერით მოეწყო. შეხვედრაზე მოწვეულმა თელავის 34-მა აქტიურმა ქალბატონმა ფარული კენჭისყრით წლის წარმატებული ქალბატონი აირჩია ხმათა უმრავლესობით წლის ქალბატონის ტიტულის მფლობელი ფიქრია ყოშიტაშვილი გახდა, რომელიც თელავის მერიის კულტურის სამსახურს ხელმძღვანელობს. წლის ქალის ჯილდოს მფლობელმა დამსწრე საზოგადოებას მადლობა გადაუხადა და განაცხადა, რომ მომავალში უფრო მეტი და სასარგებლო საქმიანობით გაახარებს თანაქალაქელებს. გადავწყვიტეთ, რომ ევროკავშირის მიერ განხორციელებული საერთაშორისო ფილმების ფესტივალი დაგვეხურა სწორედ აი ამ ორიგინალური, ასე ვთქვათ, აღიარებით. ჩვენ დღეს ავირჩიეთ წლის ქალბატონი თელავში და ვფიქრობ, რომ ეს ჯილდო, რომელიც თავად ქალბატონებმა გადასცეს იმ ქალბატონს, რომელმაც ძალიან დაიმსახურა ჩემი აზრით ეს ჯილდო, მიანიშნებს იმაზე, რომ სწორედ ქალების მიერ მოხდა აღიარება ამ ქალბატონის და ჩვენი მთავარი მიდგომა იყო სწორედ ის, რომ ქალებს უნდა შეერჩიათ ეს ადამიანი. ვერ ვიკეკულუცებ და ვერ ვიტყვი, რომ რაღაც გარკვეული პროცენტული მოლოდინი არსებობს იმისათვის, იმიტომ რომ რეალურად, როდესაც საუბარია აქტიურობაზე, მე ვცდილობ, რომ ამ ქალაქში რაღაცნაირად ჩანდეს ის გაკეთებული საქმე, რასაც მე ვემსახურები, რასაც ქვია თელავში კულტურული ცხოვრება. ჩემს ნომინაციას არ ველოდი. ვიცოდი, რომ ვინმე კარგი და ღირსეული კანდიდატი გამოიმარჯვა და უფრო ამას ველოდი, ასე რომ მე ვფიქრობ, ვისთვის პირველ ადგილზე გავიდა ძალიან ღირსეულად გავიდა. მე კიდევ ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მადლობა, ეს არის ალბათ დიდი, არ ვიცი რა არის, არ ვიცი, სიყვარული ალბათ და ძალიან მიხარია.